Sruliat Sakartvelos Katolikos Patriarkma, Tshetet Tbilisis, Mtavarepiskoposma da Bichventisa da Tshum Abkhazetis Mitropolitma, Utsmindesma da Unetarisma Ilia Meorem, Khelovnebis Saertashoriso Festivalis, Shiuris Tsevrebsa da Monatzeleebs Umaspinzla. Ghonisieba Sakhaltsodebit Piestalonia Georgia, 25 Oktobers, Tbilisis Sakhamtsepo Universitetshi Sazaimot Gaixsna. Festivalshi Chaerto 12 Kveqnis Tsarmomadgeneli, Romlebmats Shekrebel Sazogadoebas Tavianti Shemokmedeba Gaatsnes. Ghonisiebis Parglebshi 3 Kartveli Khelovani Grand Prix მფლობელი გახდა. Piestalonia Georgia, ესპანეთის ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალის კომიტეტის Piestalonia Millennios ინიციატივით შედგა და იდეის ავტორთა განცხადებით ღონისძიება ყოველწლიურ ხასიათს მიიღებს. Საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა შეკრებილი ხელოვანები დალოცა და მათი ქვეყანაში დაბრუნების სურვილი გამოთქვა. Ძალიან გამიხარდა რომ პატრიარქმა გამოიხატა სურვილი რომ ეს ფესტივალი ჩაარდეს ყოველ წელი აქ საქართველოში Piestalonia Georgia. Da, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს შესულა იყო და ჩვენი ჟურის წევრები, ესპანერები ძალიან სულები ამოდიოდნენ თვალებიდან, როდის იყვნენ ერთად და ახლოს პატრიარქთან. Piestalonia Georgia, ეს გახლავთ Piestalonia Millennios წარმომადგენლობა და მათ მიერ განხორციელებული პროექტი საქართველოში. ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი ესპანეთში ტარდება უკვე მრავალი წელია და ტრადიციულად ქართველი მონაწილეები, როგორც ხდებიან ამ ფესტივალის მონაწილეები, ასე ძალიან ხშირად გამარჯვებული. Ამიტომ ამ ფესტივალის ადმინისტრაციამ გადაწყვიტა, რომ წელს თბილისში გაეკეთებინა ამ ფესტივალის, ასე ვთქვათ, მოსამზადებელი ჯგუფი, სამუშაო და წლევანდელი წლიდან იღებს სათავეს Piestalonia Georgia, რომელიც ყოველ წელს ჩატარდება და ამით დასაბამი მიეცემა ევროპის და მსოფლიო კულტურათა განვითარებას, ასე ვთქვათ, და მათ ურთიერთობას ჩვენს ქვეყანასთან და ჩვენს ხელოვნებასთან. Სამი დიდი ანსამბლი ყავდა გაყვანილი ამ ფესტივალზე ესპანეთში, სადაც მათ აჩვენეს უდიდესი შედეგი და დიდ წარმატებას მიაღწიეს. Სპეციალურად იყვნენ შერჩეული ისეთი ანსამბლები და ისეთი მონაწილეები, რომლებისთვისაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი მსგავსი აქტივობა და ჩართულობა. Ne amaqivar imit rom ertobliwi tanamshromlobit sakhmtsipo uzqebebtan ertat chven shevzeli tam bavshobistvis zalyan didi siketis gaketeba da matvis es aris zalyan didi motivatsia festival Am საერთაშორისო კონკურსმა ჩემზე განსაკუთრებული შტაბეჭდილება მოახდინა. Გამოუცა საქართველოს კულტურამ და იმ ნომრებმა, რომლებიც ნახე, მაგრამ ყველაზე საოცარი ამ ქვეყანაში ხალხია. მათი კეთილგანწყობა და სტუმართმოყვარეობა გამორჩეულია. Რაც შეეხება ამ შეხვედრას, ჩემი გული სიყვარულითა და სითბოთი აავსო პატრიარქმა. Ფესტივალმა ძალიან საინტერესო ჩაიარა, მაგრამ მინდა გამოვარჩიო გრან-პრის მფლობელი ნიკოლოზი, რომელიც საოცარი მუსიკოსია. პატრიარქთან შეხვედრა კი სიტყვებით გადმოსაცემად რთულია. შტაბეჭდილებებით სავსე ვარ. მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 28 ოქტომბერს ღირს ექვთიმე ახალს თესალონიკელს მოიხსენიებს. წმინდანი გალატიიდან იყო და კეთილმსახური მშობლების ოჯახში იზრდებოდა. ის მეცხრე საუკუნეში მოღვაწეობდა. მამის გარდაცვალების შემდეგ ექვთიმეს დედამ გადაწყვიტა ვაჟი დაექორწინებინა. ნეტარი დაემორჩილა დედის თხოვნას, მაგრამ როცა ასული შეეძინა, ჩათვალა, რომ ეს საკმაო ნუგეში იყო ოჯახისთვის. ფარულად დატოვა მშობლიური კერა და მონასტერს მიაშურა. ამ დროს ის 18 წლის იყო. თავდაპირველად ღირსი ექვთიმე ოლიმპოს მთაზე დამკვიდრდა, შემდეგ კი ათონის მთაზე გადაინაცვლა. ამ დროს გაიგო, რომ დედამისი და ცოლშვილი ცოცხლები იყვნენ და მასზე გლოვობდნენ. წმინდანმა ოჯახს ჯვარი გაუგზავნა და ურჩია, მის კვალს დადგომოდნენ. წმინდა ექვთიმე მორჩილი და მომთმენი იყო ყველა იმ შეურაცხყოფის მიმართ, რაც მის ცხოვრებაში ხდებოდა. სწორედ ამით მან დაძლია საკუთარ თავში ყველა ვნება. ათონის მთაზე ყოფნის დროს ის სქემაში აღიკვეცა და გამოქვაბულში 3 წელი გაატარა. შემდგომ უფლის რჩეული თესალონიკში ჩავიდა და დიდხანს მოღვაწეობდა სვეტზე, რომელიც პერისტერის მთის მწვერვალზე მდებარეობდა. უფლის მინიშნებით მან დააარსა ორი მამათა და დედათა სავანე, რომელთაც 14 წელი განაგებდა. დედათა მონასტერში წმინდა მამის დედა და მეუღლე მონაზვნად აღიკვეცნენ. წმინდას წინასწარმეტყველებისა და სასწაულმოქმედების ნიჭი ჰქონდა. ის 42 წლიანი მონაზვნური ცხოვრების შემდეგ მშვიდობით მიიცვალა. ღირს ექვთიმეს ახალს უწოდებენ, ღირსი ექვთიმე დიდისგან განსასხვავებლად.
საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ორგანიზებით ტექნოპარკში პროექტ სტარტაპ მეგობრულის წარდგინება გაიმართა. ღონისძიება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა და თბილისის ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ მამუკა ხაზარაძემ გახსნეს. სტარტაპ მეგობრულის მიზანია ქვეყანაში შეიქმნას ისეთი ბიზნეს გარემო, რომელიც შესაბამისი იდეების მქონე ადამიანს ბიზნესის დაწყებაში წაახალისებს. Proiectis parglebshi damtsqeb biznesebs anu startapebs shesadzlebloba mietsemat sakhmtsifosa da mskhul kompaniebtan urtiertoba da amqaron. Aghsanishnavia rom startap megobrulis statusis miqebis shemdeg kompania miigebs shesabamis simbolikas, romelits mas momkhmareblis tsinashe tsaradgens. Pirveli kompania kerdzo sektoridan romelits proektshi ertveba TBC bankia. Es zalyan bednieri var rom tven ai am etapamde movedit, rotsa qvaps amdeni Startup Georgia, გამარჯვებული ახალი startup companie. Startup Georgia არის ავრობის 4-პუნქტიანი გეგმის ყველაზე ახალგაზრდული, ყველაზე პერსპექტიული, ყველაზე ოპტიმიზმური პროდუქტი. Და ეს პროდუქტი მდგომარეობს ძალიან ბევრ ამაში. Startup Georgia თავისთავად ჩვენი ავრობის startup-ია, რომელსაც გაცილებით უფრო დიდი უკუგება გააჩნია. Chemi azrit vinaidan igi transformirdeba akhalgazrdebis azrolnebis akhali gatsilebit upro dinamiuri gatsilebit upro momavalze orientirebuli trendis chamoqalibebashi daiqo startup sakartvelo romlis monatsileebi da gamarjvebulebi tken gzandebit tumsa startup sakartvelos pirveli fazi tken ar shemoviparle da tken zalyan კარგად იცით, რომ მეორე ფაზა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ გარდა გამარჯვებისა და გრანტისა მიიღეთ კიდევ 25000 ლარიანი მენტორშიპის პროგრამა, რომელიც გაძლევთ შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო გაამყაროთ თქვენი იდეა, კიდევ უფრო მაღალ დონეზე აიყვანოთ თქვენი იდეა და უფრო ახლოს მიიტანოთ ინვესტორებთან, რომლებთან ურთიერთობასაც ეს ნაწილი გაძლევთ. Მე ვფიქრობ, ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. Cartul business-ul განვითარებისთვის, 21-ე საუკუნეში ყველაფერი მიდის ინოვაციებისკენ, ახალი იდეებისკენ და აი ეს თანამშრომლობა, რომელიც დღეს ჩვენ გავაფორმეთ სახელმწიფო პროგრამასთან, სტარტაპი მეგობრული იქნება ახალი ტალღა ქართული ბიზნესის, ეს გამოაჩენს ახალ სახეებს ქართულ ბიზნესში. წლის 28 ოქტომბერს საქართველოში პირველი მრავალპარტიული საყოველთაო და დემოკრატიული არჩევნები ჩატარდა. Ამ დროს მოსახლეობამ საქართველოს რესპუბლიკის პირველი მოწვევის უზენაესი საბჭო, პირველი ეროვნული ხელისუფლება აირჩია. დღეს ამ ისტორიული მოვლენიდან ზუსტად 26 წელი გავიდა. აღნიშნულ თარიღს საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულმა უნივერსიტეტმა კონფერენცია მიუძღვნა. ღონისძიება უმაღლესი დაწესებულების რექტორმა პროფესორმა Სერგო ვარდოსანიძემ გახსნა. კონფერენციაზე მოხსენებები 28 ოქტომბრის მრავალპარტიულ არჩევნებს და მის სამართლებრივ შეფასებებს შეეხო. Ხდება შეფასება იურიდიულად, რამდენად სამართლებრივად სწორი იყო ეს 28 ოქტომბრის არჩევნები და ამის შემდეგ განვითარებული მოვლენები. Გვინდა რომ კიდევ ერთხელ გაიხსენოს საზოგადოებამ ის, რაზეც დგას საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. 26 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველომ აირჩია პირველი მრავალპარტიული არჩევნებით ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის წარმომადგენლობა ხელისუფლებად. ჩვენ მაშინ იმ დროინდელმა დეპუტატებმა პრეზიდენტ ზვედგანსახურიას ხელმძღვანელობით ჩაატარეთ რეფერენდუმი და აღადგინეთ საქართველოს დამოუკიდებლობა. სამწუხაროდ ჩვენი ძალისხმევა, რომ ქვეყანა ყოფილიყო დამოუკიდებელი და დასავლური ცივილიზაციის წიაღში დაბრუნებულიყო, შეაჩერა გარედან ორგანიზებულმა პუტჩმა, გადატრიალებამ, რომელმაც განსაზღვრა ძალიან ტრაგიკული ჩვენი ბედი ამ განვლილ 26 წელიწადში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებელია სამართლებრივად შეფასდეს ის დანაშაული, რომელიც განხორციელდა 90-იანი წლების დასაწყისში. 28 ოქტომბერი საქართველოს პირველი მრავალპარტიული არჩევნების თარიღი გახლავთ, როდესაც ფაქტობრივ და რასაც დაეფუძნა შემდგომში საქართველოს თავისუფლება და ამ არჩევნების დროს ეროვნული ძალები მოვიდა ხელისუფლებაში.
da, ახალგაზრდებს შესაძლებლობა აქვს მოუსმინონ დეპუტატებს, მოუსმინონ მაშინ დელ თინეიჯერებს, რომლებიც ახლა უკვე აგერ ანალიტიკოსები არიან ამ მოვლენებისა და ვთქვათ სპეციალისტები, რომლებიც სამართლებრივ შეფასებას თავაზობენ ამ მოვლენებთან დაკავშირებით და დაიმახსოვრონ ეს მოვლენები, რამდენადაც საქართველოს თავისუფლება და საქართველოს თავისუფლების დაცვისა და მეტი უფლებების მოპოვების პროცესი, ეს პერმანენტული პროცესია, ეს არც ერთ თარიღში იწყება და მთავრდება, არამედ ის უნდა გაგრძელდეს ჩვენი ქვეყნის არსებობის მთელ პერიოდში. Უდიდესი ლოტბარი და სვანური სიმღერების ლეგენდა ისლამ ფილფანი გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლეს სასწავლებელს ეწვია. ხელოვანმა სტუდენტებს თავისი შემოქმედება გააცნო და ახალგაზრდებს საკუთარი გამოცდილება გაუზიარა. წლების განმავლობაში დაწერილ ნაწარმოებებსა და მატიანად ქცეულ ათეულობით სვანურ სიმღერაზე, მათი შექმნისა და განვითარების ისტორიაზე სასწავლებელში შეკრებილებს ლოტბარმა დეტალურად მოუთხრო. სტუდენტებს ასევე შესაძლებლობა მიეცათ ხელოვანთან ერთად სხვადასხვა ნაწარმოები ჭუნირზე შეესრულონ. Madloba, რომ ტკბილად მიმიღეთ და კარგად მიმიღეთ. Დადებითად მინდა შევაფასო ესენი. Კარგები არიან რა. Სმენას კარგი აქვთ. Ხმას კარგი აქვთ. Მოხარული ვარ, რომ დღეს ჩვენს უნივერსიტეტს ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი. ეს გახლავთ ისლამ ფილფანი, დღევანდელობის ლეგენდა შეიძლება ითქვას. Ეს არის სვანი ეთნოფორი, სამწუხაროდ ეთნოფორებით იცზე ჩამოსათვლელები დაგვრჩნენ საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში და ბატონი ისლამი არის ერთ-ერთი მათგანი, ვინც არის უნიკალური საუნჯის მფლობელი. Მან იცის 70-ზე მეტი სვანური სიმღერა, სამივე ხმა. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა ბატონი ისლამის სტუმრობა, იმიტომ რომ მას შეუძლია ძალიან ბევრი რამ ასწავლოს ჩვენ სტუდენტებს. ეს ადამიანები არიან ეთნოფორები, რომელთაგანაც ჩვენ უნდა ვისწავლოთ ეს სიმღერა. Ბატონი ისლამის მოსვლა სასიცოცხლო მნიშვნელობის არის, იმიტომ რომ ჩაგვიტარა მასტერკლასი, შეგვასწავლა რამდენიმე სიმღერა, რომელიც არ ვიცოდით და ჩვენთვის არის უმნიშვნელოვანესი და კარგი იქნება თუ მომავალში გაგრძელდება მსგავსი ესეთი დიდი მომღერლების მოწვევა ჩვენ სასწავლებელში. Სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და USAID შორის ურთიერთგაგების მემორანდუმი გაფორმდა. ზრდა საქართველოში, ასე ჰქვია პროექტს, რომელიც სოფლის მეურნეობის ექსტენციის სახელმწიფო სერვის ცენტრის ხელშეწყობას, ფუნქციონირების გაუმჯობესებასა და შესაძლებლობების ზრდას ითვალისწინებს. Მხარეები მემორანდუმით გათვალისწინებული მოვალეობების შესრულებას 2016 წლის 1 ნოემბრიდან დაიწყებენ. ჩვენს მრავალ უწყებას აქვს უკვე ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი ტექნიკურ დახმარებაზე სხვადასხვა ტიპის ერთობლივი პროექტების განხორციელებაზე. სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დღეს გააფორმა USAID-ის პროგრამა ზრდასთან მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრების დახმარებას USAID-ის პროექტის მხრიდან. მოხარულები ვართ, რომ დღეს ხელი მოეწერა ურთიერთგაგების მემორანდუმს, რომელიც კიდევ ერთხელ განამტკიცებს ურთიერთობას საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობებს შორის. მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ მოგვეცემა საშუალება სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის სხვადასხვა მიმართულებით ვიმუშაოთ. ჩვენ გვექნება ასევე შესაძლებლობა დავეხმაროთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრებს, რომლებიც რეგიონებშია განთავსებული. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე ეკატერინე გრიგალავა ბელარუსის სპორტისა და ტურიზმის მინისტრის მოადგილეს მიხეილ პორტნოის შეხვდა. მხარეებმა აღნიშნულ სფეროში არსებული მდგომარეობა განიხილეს და ქვეყნებს შორის სამომავლო თანამშრომლობაზე ისაუბრეს. დაცული ტერიტორიების სააგენტოს წარმომადგენლებმა კი დელეგაციის წევრებს კომერციული და ინფრასტრუქტურული პროექტების მართვის გამოცდილება გაუზიარეს. Делегации საქართველოსი ვიზიტის მიზანი არის ტურიზმის განვითარებაში მიღწეული გამოცდილების გაზიარება. ჩვენ დღეს მათ ველაპარაკეთ ეკოტურიზმთან დაკავშირებით, რა მიღწევები და გამოწვევები გვაქვს ამ მიმართულებით. აღსანიშნავია, რომ დელეგაცია ეწევა კახეთის რეგიონს და მათ შორის უძველეს დაცულ ტერიტორიას, ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებს და დარწმუნებული ვარ, რომ შთაბეჭდილებებითა და გამოცდილებით სავსენი დაბრუნდებიან იქედან. დღევანდელი შეხვედრა ევროკავშირის პროექტის ეგიდით გაიმართა. ჩვენ განვიხილეთ ტურიზმის სტრატეგიის
სამუშაოებისა და განხორციელების საკითხები. ასევე შეხვედრაზე გაუზიარეთ ერთმანეთს დაცული ტერიტორიების მართვის კუთხით გამოცდილება ბელარუსისა და საქართველოს მაგალითზე. Sportisă de ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროსა და ეროვნულ ბიბლიოთეკას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. Დოკუმენტს უცხების ხელმძღვანელებმა მოაწერეს ხელი. Ტარიელ ხეჩიკაშვილმა და გიორგი კეკელიძემ ახალ ინიციატივაზე ისაუბრეს. Მხარეების განცხადებით შეიქმნება სპორტული გამოცემების ელექტრონული არქივი, რომელიც სპეციალურ ვებგვერდზე განთავსდება. Საიტი აღნიშნულ სფეროში არსებულ როგორც უახლეს, ასევე ძველ მასალებს გააერთიანებს. Დღეს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ერთად Sportul de ახალგაზრდობის სამინისტროს ინიციატივით, ჩვენ მუშაობთ დავიწყოთ პროექტი, სადაც ელექტრონული ვერსია გვექნება, ეს არქივი იქნება ხელმისაწვდომი, როგორც ყველა გულშემატკივრისთვის, არც ყველაზე მთავარი, ასევე ჟურნალისტებისთვის და სპორტული მედიის განვითარებისთვის ეს იქნება უმნიშვნელოვანესი შენაძენი. Ფიქრობ, რომ მსგავსი პროექტები სპორტის პოპულარიზაციასაც შეუწყობს და ყველა იმ ახალგაზრდას, ვისაც აქვს სურვილი სპორტის ამა თუ იმ სახეობით დაკავდეს, ბუნებრივია მას შესაძლებლობა მიეცემა, გაეცნოს ასევე ტრადიციებს. ორშაბათიდან ჩვენ უკვე დავიწყებთ აქტიურად ქართული პერიოდული პრესის გაციფრებას, რომელიც გულისხმობს სპორტის ისტორიას, ანუ იმ გამოცემების, რომელიც უშუალოდ სპორტზე იყო ორიენტირებული და იმ გამოცემებისა, სადაც ტექსტები გვხვდება სპორტის შესახებ, აქ იგულისხმება ცხადია მე-19 საუკუნე.